19 აპრილის აქციის შემდეგ კიდევ უფრო აქტიურად დაიწყო საუბარი იმის შესახებ, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა დაიშლება. ექსპერტები და პოლიტიკოსები იმ ხარვეზებზე საუბრობენ, რომელიც გუშინდელ მიტინგზე ნათლად გამოჩნდა. ყოფილ მმართველ ძალას ახალი მესიჯების გამოც აკრიტიკებენ და ახალი ეროვნული მოძრაობის სახელის გამოყენებას შეურაცხყოფად აფასებენ. ექსპერტების ზეწოლასაც არ გამორიცხავენ. მათი განცხადებით, აქციაზე ძირითადად სამსახურის დაკარგვის შიშით რეგიონებიდან ჩამოსული ადამიანები იხილეს. 100 სულელისგან ვერაფრით ვერ მივიღებთ ერთ არტურ შოპენგაუერის ამ გამოთქმით გუშინ გამართულ ნაციონალური მოძრაობის აქციას აფასებს. ირაკლი ბათიაშვილი თვლის, რომ ორთვიანი მზადების, სარეკლამო კამპანიისა და ხელისუფლებისგან შექმნილი ოაზისის მიუხედავად, აქციამ ოპოზიციის ლიდერების მოლოდინები ვერ გაამართლა. გაურკვეველი პოლიტიკური მესიჯები, ასე აფასებს ბათიაშვილი ნაციონალური მოძრაობის ლიდერების გამოსვლებს. სპეკულირებენ ამ ტერმინით ეროვნული მოძრაობის და აცხადებენ, რომ იწყება ახლა ახალი ეროვნული მოძრაობა და სურთ დაირქვან. ეს არის სხვა მრავალ შეურაცხყოფასთან ერთად, რაც მათ მიაყენეს ქართველ ხალხს და აღარ ჩამოვთვლი რითი და რითი, ეს არის კიდევ ერთი შეურაცხყოფა, კიდევ ერთი თავხედური გამოწვევა მათი მხრიდან. გამართული აქციით კმაყოფილები არიან ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში. მსმენელების იმ ნაწილისთვის, ვინც აქციაზე პოლიტიკური მესიჯები ვერ გაიგო, დავით დარჩიაშვილი მათ ხელმეორედ განმარტავს. ერთი რომ საპარლამენტო დეკლარაციები შეიძლება ყველაზე ლამაზი ფორმით მიიღო, მაგრამ პრაქტიკული პოლიტიკას სხვა მიმართულებიც აიყვანო, ამის ნიშნები არის და ამაზე გვინდოდა ხმამაღლა საუბარი, რომ ნამდვილად ადგას ახალი ხელისუფლება პროდასავლურ კურსს თუ არა. არის საწინააღმდეგო ნიშნები. ეს ერთი და ჩავთვალოთ ეს პრევენციად, რომ ხელისუფლება უკეთ დააკვირდეს თავის ნაბიჯებს და მეორე ის, რომ დაგვენახვებინა, რომ ეს გამუდმებული საუბარი, რომ ნაციონალური მოძრაობა მოკვდა თუ გაქრა თუ დაიშალა და ერთმანეთს ჭამს და ასე შემდეგ, არის ტყუილი. ეგრეთ წოდებული პოლიტიკური ძალა, უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერი კობა დავითაშვილი ნაციონალურ მოძრაობას პოლიტიკურ ძალად ვეღარ აღიქვამს. ეს იყო ადგილობრივი თვითმმართველობის თანამშრომლები. თბილისის მერიის თანამშრომლები, რუსთავის მერიის თანამშრომლები, სხვა რაიონული გამგეობების თანამშრომლები, სადაც ჯერ კიდევ არის ნაციონალური მოძრაობა. ეს ადამიანები წყვეტდნენ სხვა ამოცანას. მათ უთხრეს, რომ თუ ისინი არ მივიდოდნენ აქციაზე, ისინი დაკარგავდნენ სამსახურს. აქციის მიზანი პოლიტიკური მესიჯები და შედეგი გაუგებარი იყო საზოგადოების ნაწილისთვისაც, თუმცა მეცხრე არხის გამოკითხვაში ისეთი რესპონდენტებიც მოხვდნენ, ვინც ოპოზიციური ძალის პოლიტიკური მესიჯები კარგად გაიგო. მე რომ ვიტყოდ აზრი არ მქონდა, მაგრამ უნდათ და ჩაატარეს და მერტა კარგად ამყოფოთ. თავის მოშორება უნდათ რა გაქცევა და უნდათ რომ რამე თავი დააღწიონ წნეხს. ახალი ეროვნული მოძრაობა რო გამოაცხადეს, ჯერ იმ ეროვნულ მოძრაობას რაც გაუკეთეს, იმის პოლიტიკური შეფასება მისცეს სააკაშვილმა და მე ილაპარაკონ ამათმა ახალ ეროვნულ მოძრაობას. დადებდეთ შეფასებდი მაგ აქციას და ვეთანხმები. ირინა სარიშვილი რესპუბლიკურ პარტიას ნაციონალებთან გარიგებაში ადანაშაულებს და დავით უსუფაშვილის განცხადებას იხსენებს. გუშინდელი აქციის შედეგი სახეზეა, სამწუხაროდ ეს შედეგი ჯერჯერობით არ ანალიზდება, რას ნიშნავს. მე მგონი ხელისუფლებამაც და ნაციონალურმა მოძრაობამაც იმ შედეგს მიაღწია ზუსტად რაზეც იყო გათვლილი. სასოცის კარიშვილს კი ნაციონალური მოძრაობის ტრანსფორმაციაში და ახალ ძალად გარდაქმნაში ეჭვი შეაქვს, ვინაიდან პარტიაში კვლავ ძველი სახეები დომინირებენ. რაც შეეხება ამ ძალის სიახლეს, ჯერ ამაში უნდა დავწმუნდეთ. ბატონი კაკო ბობოხიძე, მე მგონი თუ კი რამე მოძრაობა არსებობდა საქართველოში ყველას წევრი იყოს და ახალ ძალად მოდით იმას ნუჩავთვით, ის არის სტაბილურად პატრიოტი ადამიანი. საზოგადოების მოლოდინის მიუხედავად აქციაზე პრეზიდენტობის კანდიდატი არ დაუსახელებიათ.